ფიქრობს ამ წამს, ამჟამად, ამ კონკრეტულ დროსა თუ სივრცეში თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. სიტუაცია არის დაძაბული, სიტუაცია არის არა ჯანსაღი, ურთიერთობა არის შუაში გადაფსკერილი. არ გინდათ ორივეს, რომ კონკრეტულ აზრამდე მიხვიდეთ, მაგრამ არც ურთიერთობის გამოსწორება გსურთ, რადგან ჯიქურ ერთმანეთის აზრს აწვევით. ურთიერთობა ასე ვერ მოგვარდება და ფიქრობს იმას, რომ თქვენ ხართ ძალიან ჯიუტი ადამიანი. და დიახ, ეს მართლაც ასეა. იმიტომ რომ ჯიქურ უდგებით საკითხებს ერთმანეთისადმი. ფიქრობს იმას, რომ ასე ვერ მოგვარდება პრობლემა ურთიერთობის და ცდილობს, რომ გზები იპოვოს ამ ურთიერთობის მოგვარების. თუმცა ერთადერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რომ შენ ძალიან, ძალიან, ძალიან რთული ეტაპების გავლა მოგიწია და ამიტომაც ხარ უნდობლად, მაგრამ ყველაფერს დრო თავისით დაამატებს. მადლობა ყურადღებისთვის.